აი, მოგესალმებით ხალხო, მოგესალმებით და გიბრუნდებით კეთილების მეხუთე სეზონის მეოთხე, მეხუთე, მეექვსე სერიებით. ახლა გამარჯობა. დავაიდე. ა მოვტრიკინდი სიმონ, ა ჩემი დედა. რა ხელა კორპუსი არის სიმონ, ერთად არის ყველაფერი რა. გაიმა შენ. რამდენი დავხარჯე ძმაკაცო ამ ყველაფერში ფული რამდენი გექნია? ტარიელ ძმაკაცო შენ გაბაროა ხა ჰეჩოტები სიმონ. გატაკუა რა ძმა სიმონ. სადაც ძმაკაცი ტეხავს ჰეჩოტების ჩაბარება და ვიღაცებზე კაია ის. ჩემი მამეცი ძმა რაც არის დამიპატე და ჩამიწყვე ჩემ მანქანაში სიმონ. ბანკზე მაქვს შენთან მივიდე. ეს შენი ის არის ხო? გავანიობ ძმაკაცო. დაჯექი და ბიჭო, რა კაი რაღაცა მეებიქეს ეს კარტი გადაყედი, მე არ მაკიდეს. რა მაგარი არის? შენ გაკირე მაგი, ერთი ორი წლის მეებიქე, შენ აიც. ლუიზა, რა მობაილი. ოპე? ჯიგერი. ბიჭო. მაგას გაგანიკა. მითხარი პირადი ნომერი სიმონ. რა? არა, ვიცი, ჩემი დედა რა დათმა ვიცი. 55. სად ვნახე რა, მეხადავები? მე. იასნი რავი გაგონა. იმდენი მილიონი კილომეტრი მაშავებს, რა, ისე დამაჯერებლად მითხარი საქართველოში ხო არ ხარო? კიდეღამ დავიჯერებ. რავი, მე ჩინეთს ვარ გამოშორებული, არა გოგონი, არა, რა ვიცი. რავი, მე მათ რა გინდოდა? აა, იასნი. რავი, საშოპინგო თუ ხარ, თუ გინდა რამდენიმე ათას დაგირიცხავ და ისეთი კუპალნიკები იყიდეს, რა საუბიზნესო გამოგვადგება, ხო? არ საგახტე, შეჩიმაცა ბიჭო უკან. მოდი მე ახლა იცი რას ვიზავ, ჩემ ბიზნესებს და ყველაფერს მივატოვებ და წამოვალ შენთან თუ არა, რავი ახლა ახალგაზრდა გოგოს ცოდვა არ მინდა, რომ გუზე დავიდო. გესიზმლები და გელანდები და აღარ არის დადეს. გააკი გოგო, მიდი აბა შენ კაცნი. სა, მე მაჩაჩუ ხარ. ჩემი დედა ძმა. რა. ჩვენ სანმე სიმონ ოქროსფერფერიანი ხუჭიჭა გოგოში ხუთასანმე სიმონ. ბევრი ძმაკაცო, ბევრი ყველგან სიმონ მაგენი და. სადაა შეშლისას რა ვიცი ჩემი რა ბიჭო. კაროჩი დაგირიცხე ის ბული ძმაკაცო სიმონ და აღარ იყოს ამ კვირაში მაინც არ იყოს სიმონ ტანჯულა სიგარეტი დამითრი კასტები დამითრი წვენები წამამიგე ჩემი რა არ ვატირე სიმონ. რა იყო ბიჭო, რამ გადავია, რამ გადაგდია თამაზე შუჩაიცხვაზე რო ხარ. ფული შენ გაჭირე. მე რა გინდა ჩაგირიცხე ფული თქო შენი წილი ჩაგირიცხე ჩემი და დარვდი ტარიელად ყემალაძეზე ბრატ მაგლა პროჩე ხო არ გონივა ჩემ მალაძე. ვის ჩაუც? ვის არა ტარიელად ყემალაძე არ ხარ ბრატ. თუ ტოპე უნდა დაეწეროს იგანა ბანკში. მე ჩამირიცხე ფული. ხო შენი წილი ჩაგირიცხე ხო ჩემ. დიდი ნახე რა რა იყო. დაგირიცხე მაგაზე შენი იყოს მშვიდობაში მოგიხმარებ. გინდა სასაცაოდ და ხარჯი მაგმოლემბე გინდა. რა იყო შენ ჩემ. ეი მართლა ჩემ მართლა ჩაგერიცხებოდა ბრატ. 10,000 ლარი მაგჯაიმა 10,000 ლარი 200 ლარი ელიო გამაკეტებია იმის ხულის ვიბუსი არ გადაგიხდია შენ ჩემ ის ვიბუსი არ გადაიხდებ რა. სამი მაგაცო არ მოგისმენ ახლა იმას მეუბნები რომ მეზობელს არ ითვალისწინება და პატივს არ ცემაო, მაგრამ მოდის ეს შენი მეუღლე ყოველდღე და მეუბნება რომ ლუიზა 100 გრამი და მალე 100 გრამი ყოველდილას კაცი ის ნუგზარი აი იმას შვება იმას აღარ რა ხანია წამლად ინახავს კაცი. ხა ნახა იმას გეუბნები რომ ტანჯული საერთოდ ეს იმიტომ იმას საკნა რომ დედაო მეზობლებს ეს პატივეთო რა უნდა ვიშოვო ჩვენი ახლა აკანა იმას სამეზობლოში იმას ჩემ ფულის შოვის გოგე და დაგირეკამდე ნუგზარი შეცი გამო შენ დამეთრე გარდანი დამეთრე გარდანი შესაძლოა დამეთრე გარდანი რა ხდება რა არის ხო გამაჯერე ერთი შამპანი უშვა რა მაშოლიყო რომელიმე ერთაგალი მეზობელი და ფული რო გადაეხრა აბა აბა აჭმაო, აგერ არ არის, 6 ლარი. აა და ჩანამეხსენე ხო შეიძლება? შენ თუ კაი კაცი ხარ, 6-ს რატომ აძლევ? მამაზე 7.5 ასახებ ბაში რო იმაშვები შენ დაგმოკლო. ჩემი მანქანი დამოგაქვს, ძმო. მე ვაკ ჩემს სახლში აკეთებ და რა იყო ლუიზა? აქამდე ამოტანაში ლარ-ნახევარს ვუმატებ. სინდისიც კაი საქონელია. სინდისი კი არა, შენ ხარ საქონელი, შენ ხარ საქონელო შენ. სად აგდია შენი დაქალი ლუიზა? სპარტაკის სახლში არის და. ვალერი არ ვიცი, შეიძლება კტეზეც იყოს გადამხტარი იმნაირი ამბავით ემართა ნუგზა. სამი არიან ოჯახში და ორი ხმა უღია. რა პატივცემულობას არავის არ შევ. რაფერო? ხო, ორი ხმა უღია. რას ლაპარაკობ კაცო? აპა. ვინ გაუბედა ვალერს რომ რომელმა ერთაგანმა არ მიცა კაცო? რა ვიცი მან ნუგზა. რა იყო? რომელი ეტყვის მაგას ახლა რომელი მამიდა ეტყვის ხმა არ მოგეციო. რატო ეჭყანევებთ ამ? ვის ეჭყანევები კაცო? 26 წელიწადია გოგო. კაცი, ბოდიში მომით ხოლმე იმას წვალობთ რა. ვინ არ ჩავრიე რომ იდალოცილი არავინ მიცა ჩუმა და მაგას ყდას ვინ მიცეს ხმა მაგას შეჟე. არა, შენ არა, მაშინ შენ სამი საყვალებში ირბეს ახლა. კაი, ნუ ზარი არ გეტერო, კარგი. კარგი, მეც კაი ის მაგრამ რა მინდა რას შე კაცი ნერვებს. დაურეკი ახლა მაგას. ხო. ამოათრია აქანა. მაგი თუ არის ჩემი ძმაკაცი იყო ჩემი ძმაკაცი. თუ ეჭყანევები და თუ აღარ კაცად აღარ გინდათ გამეთხარ და. დამიცოლა. დიახ გის. არა, აქ ვდგავარ მთელი ღამე არავინ მოსულა. როგორ თუ არავინ მოსულა? საწყობი დაიცალაო. ტვირთი სად წავიდა? დაიცა ელიზბარი მირეკავს. ხო ელიზბარ? სად გარეთ აწყვია? მერე შენ სად იყავი? ბიჭო, აგერ ვარ, თქო სიმონ რა შემჭამე ბოლო ჩემი დედა არ ვადირე. რა შეგიძლია კაცი? 140 ლარი დაჩა. არ არსებობს რა რაღაცა შეცდომა არის უეჭველი. შეხა ბიჭო, შეხა ბუნები შეცდომა შენ ნაპოზვა. შეხა. 140 ლარად რა ვიყიდო? ვიზაბიცოლა. მოდი, პაწვა კოკროჭინაი. აპარაზე გამოგაგზანეს. დედამ, ერთი შუქი მინაო. ლარი უნდა პაწვა. აი. ახლავე. დაბარა კარგი. გამამართვიასი და დადიკოს უთხარე რომ ნატურას ელექტროენერგია ანთებს ხო და ადამიანს ჭკუა გონება ითქო. მე ხო შესკედა გადმევიდე შენ ხარ. ლიზა! რა გინდა? ახლა მე ვიკითხავ ვიღაცის დედის სახითაცია. აი ხო, კაი, ნუ გზარი, წადი პაწვა და ესე რა ქვია? თუ არ გაანათოს, ასე ვთხარი გზაში დამივარ და თქო. და იცი ესე პესო კი არის. ხო და დადიკოს ესეც გადააცი რომ აქ რომ მაგზანი 100 მეტრით ზაითკენი ციცინოსთან ითქო. ლუიზა პიცოროს 4.5 აქ არის შაქარი ითქო. კაი წადი პაწვა. ღმერთო გააკოტრე ციცინოს მაღაზიაში რო დათავლა მთელი უბანი თავისი უშნოენით. საკონი. ლუი გოგო. მაგა ციცინოზე გამახსენე მეთქი რა იმას გადავიტანოთ ეს ამდენი შო და გული მიკვდება რომ არავინ ყიდულობს ერთი პაჩკა გადავუტანოთ 10 ცალიან და გამოვართოთ ერთი სამი ცალი კიდე მაგის ჭკუაც ვადი. არ მისმენდი რას ვლაპარაკობ შესაძლებლო. არა ბოდიში მომთხოვე და არ მაინტერესებს. ესენი არ გადამიყარო მე უნდა ჩავაბარო აბა შენ არ გაინტერესებს მოგნაირი რაღაცები. მაგას მე ვაბარებ შენ ჯართი ჩააბარე შესაძლებლო. ჯართს რომ მოვართო არა ჯართს მაგა გამევიტან პირველ შენ საკერავ მანქანას. საკონ რა იცოდი. ესე ტანჯული უნდა ჩააბაროს. ბანკის დირექტორი მე ვიდოს ტელეფონთან ჩემი დედა არ ვატირე ჩემი ძმაკაცის სრემლებს არ შეგარჩენთ არა. რა გინდა? დეწოდი შეგალოსია შენი მაგი კი არა მილიონზე არ იტიებს ძმა ხო უთხრა ისე. ნახე დაქალო. მილიარდზე აიტიებს კიდე. ჩემო დაიკო. ჩვენი საუბარი ხო იწერება? ხო, ჩაწერონ ძალიან კარგი წერტილი მძიმიდი ჩემი დედა არ ვატირე. ნახე რა ხდება დაქალო სიმონ. ჩავრიცხეთ სიმონ 8400 ლარი. შეგვერიცხა სიმონ 140 ლარი. 8350 ლარი და 140 ლარი დაჩადე. ლარი, ხო და დარჩა 140 ლარი ანგარიში რომ შევედი ჩიგნითკენ. ხო, რა ა? ეს საღო რა ხო ასე. კაი და thank you და საღო რა კარგი გეგი. გვიშველა. კაროჩე, აქამდე მოდით ტოპია დავისაუბროთ. იმპულს არავინ დაგიბრუნებთ, მაგრამ დავისაუბროთ შენი რა მიდის ესე. ჯიგერი. გამარჯობა ჩემო ბიზნეს პარტნიორო. ნუ შფოთავთ, არა. ნახეთ რა ხდება ზოგადად, არა ჩემო კაცო, არა. ეგ ყველაფერი დროებით გავიასნდებით ჩვენ ყველანაირად, ჩვენი ტოპტანი კომპანია ყველანაირად აგიხსნით, თქვენ რა მოხდა და რანაირად. რა უნდა გაიასნდეს? თქვენ ვისაბობლებთ ბიჭო? ტვირთი გარეთ რამ დაგატოვებინათ? დროზე ამოდით ეხლა და ერთი თეთრი არ მოაკლდეს იმ თანხას, რაც ჩაგირიცხეთ. გასაგებია? ტანჯულა მოგიკითხათ. კი, გავიასნდებით ყველანაირად. რეი. კაცო. ჰა? რეი, ჯიმ. გედეგვენძლა ძმა. გედეგვენძლა. დაინახე ვალერ მეგობარო, ეს არის საქმე, ეს არის ოჯახი, ეს არის ადამიანობა და ქართველობა. თუ კიდებთ ხელს საქმეს, მომკიდოთ ბოლომდე. ამის შუაში გაჩერება არ შეიძლება. ჯერ არავის გავუჩერებიე და ჩვენც ნუ გავაჩერებთ. საქმე თუ გინდა არის ეს. ივატა. ეს არის საქმე. თორემ მე არ ამ საქმეს მე თუ გამეწყო, მე ამას არ გავაჩერებ თქო ძმო. არა ძმო. მე მეორე თამაშს არ დაუბრუნდებ, შაშ, ამაზე საუბარი ზედმეტია. თორემ მომადგებენ მე რომელიმე ერთ თამაშს, მე ამ ბაჭია და მე გეტყვი რა ითქო. ნო. ეს ტრაკანი არ უნდა დარჩეს ტრაკანად. ბოდიშ მომითხოვე და ამიდიც რო ამ საქმისკენ არის ვიდრე. აბა ბიჭო. ნუ ეხლა ჭამე ბიჭო. რა რა იყო შვილო მე უთხარი, მაგ შაშა ოქრუალი ბოლა-ბოლა მე უთხარი. ნუგო შენ ოქრ რამოსატანია ბიჭო. შენ შას აქ ბრილიანტის ფასი, ოპა. მერე ბრილიანტის ფასი თუ გეგენა მოკიდე რომელიმე ნაპყრობს ხელი და მე იყვანე ხელი რომ დაღლიტინო. იქნება ეგეც იქნება. აბა აგერ თუ არ და რომელიმე გადაუბელა მე კარალიო კიდე ლეღვე. რომელიმე მიყვარდეს მაინც მურაბატა კამბოდი დასანახავად მესისხება მაგის და. ხემალი გადაბელეგე შესაქონელო კაცო შენ. მაგ ტყემლით არ ახი უნდა გამოღო რა. მე დაარსვე თვალი იქნება არ მეისხეს გაისა და მოგიკითხე. ვარი წერია არ მეისხეს. ახლა ბაჭი ასე რა ვარი მანქანა იყიდა დედას მისტარ ჯიპი დედას მარკალაია. არ ცალია მაგისთვის. ბადი. მაგიგერე. ის მეორე სულ ბოშ მივაუნე ბიჭო ახი შესაძლოა მეთქი ახლა. სანამ ემა გამოარჩი სამხიდე. ჩემ ბოშ მაგალითად ხო არ წევიდეს ხოლმე. მამიგო რო დაურეგე. გამარჯობა. მილიონებზე არის საუბარი. მე ვთხარი მამიგო მილიონები კი არა არიანი არ მინდა. ჩვენგან 16 მეტრა მანქანა ისე და სამოვატრია. ვინ არის მე იყვანე გოგო. ახლა მოიწვდი არ ახლა რისი მეშინია. მომძანდით. უცოდ გამეიყურე მე. კაი მორჩის ლუქოს რა იყო შეჯემა. აქტივია თქვა ეგ ჯერ იქან წეხანაც ღლიჩი მიხაცა კაცი უნებიტი ვიტი ბიჭო ტოპი შეძმობს ბიჭო მაგარი იდეა მაგ შეჯემა ბიჭო ბაქარა და თენგია ნახო შეჯემა და გვეწყია ყველაფერს და გვეყვალიანებენ ბრატ შეგაჭირო არ არის ამ ბიჭო ნამე კინოში ხდება ბიჭო კინო იცი რა ტელევიზორი გაიგია იყო შენ რა არავინ არ არსებობს და არ არის ნამდვილი ჩემო მიამიტო ძმაკაცო რა იყოს იმ ნეტა შენ ფული მოგცე და მე უფრო მეტი ზი ბატკანა ბაზარს გამარჯოს ელა შენ ჩემო შეგ ხო არ გა ჰალო რა შვილო არ ვიცი, ნუგზარი, ნუგზარი знает. Entschuldigung, wissen Sie, wer ist კაცხისვეტი? Wer Deutsche? კაცხელი აღარ მყავს ბაჭიაშვილი და შვეტი ვალი რა არის? მოდი გერმანულად ლაპარაკობ. Die Deutsche Demokratische Republik liegt im Zentrum Europas. მომწონდა. მოდი, შვილა, მოდი. ჩემამიდან 6 მინუტი კიდე ახლა. მომწონდა. მოაფარე თქო, არ მithქვია. ეს დასის ზაუდობასთ. რა ძაღლებს მე ვიპარავდი, ბიჭო, არის ძაღლებს რომ მეშენია ჩემი დედა არ ვეტირები. თან მაგ დღეს ბორტში ვიყავი ბრა. კაროჩე, სიმონ, მე ახლა ამ ამაზე პიროვნება ცხოვრებაში 1000 წელიწადი არ დაუდგები თავდებში, მაგრამ მაგ დღეს ნამდვილად ფოთში ვიყავი, ოპტენი აქ რაღაცებს. ვიყავი თქო ბრა, რაზე ეს შენი ფოტორობოტები არ არის? რა მაგრამ გავში, ჩემ ვინ დახატა ესენი ბრა? ვინ დახატა და ვისაც ძაღლები მოპარე იმან? არ მომიპარეა თქო ჩემი დედა არ ვატირებ, ბრატ, ერთი წლიდან მეშინია ძაღლები 45 ჯერ ვყავარ დაკმენილი და მაგ ცოფის აცრები გაკეთებული ბრატ. გაძრი. აუ მაგრამ გატობია მო დეინ. არ ვარ მე შეჭიმ ამ ხელაშლამი სად მაგ სახეზე მე ესე. შენ არ ხარ შეგაჭირვებული. ვინ არის გაჭირვებული რა? კაროჩე სიმონ, სამართლებით თემაში მაინტერესებს თუ რა შენ არც არაფერს კითხავდი 100 წელიწადი ძმა. კონტრაქტოსო კონტრაქტი დაუღიო სიმონ, რა ხდება მაგ შემთხვევაში? რა ხდება და გაყიდიან სტამბოლის ბაზარზე. ოკეი. შენ არ შევიც მანკაცო სიმონ. რამდენი ხანი არ გამოჩენ ხო ხარ, მაგრამ მე მენეტრი ძამი იქასი. რა ვიცი, რას შვები? რას ვაკეთებ საერთოდ? სად ცხოვრობ? თბილისში. აქე თქვენ დაგდევთ? იქეთ კიდე მოვლელებს ვეძებ ყოველ მეორე დღეს. ვინ ჭირდება მოვლელი რა? ოთარა დაბრუნდა. უაპა! ჩემი დედა. მაგრამ აი მაგ დაბრუნებას. რატო დადე მათში ჩემ? ჩავარდნილია, ვერც ჭამს, ვერც სვავს, ვერც ლაპარაკობს. რა ბონჩი შეჭა? რა ბონჩია თურქეთში დაცხრილის. ხადაობს. სასაულებრივად არის გადარჩენილი. შენ მეცოდა რაღაც პონჩის. ო, რაღაც პონჩი ხო? თუ არა. კაი, წევით. ჭკვიანად იყავით. დავე მომიკითხე ოთარი უსი სიმონ მამულმა მოგიკითხა. დიდი სიძულვილი სერი. ბიჭი. აი წამოვნახოთ ეს შენი იურიდიული შეჩემა თუ ვიღაცა არ ის მოპარე ძაღლებში არა. არა, ჩემი დედა არ ვატირებ რა ტოპი რაზე არა, შენც მომბოს ვიცი არა ჩემი დედა არ ვატირებ. კუსურიები რაფე მეიპარე შენ აბა. არ მიპარეა თქო ძაღლიშვილები ვიყო ბრა თუ ძაღლები მე მეპაროს ბრა. გადათვა. მოდი აი რა მე ფონის მირე ვიბროზე მქო. ხო საყვარელო ლამაზო. ხო. ხო. არა, მომისმინე, ახლა ვერაფრით ვერ ვეტყვი ნუგზარის. კაცის საქმეს ადგე და ადამიანი ვარ მეც მეუხერხულება. სტუმრები ყავს იმიდან რა ქვია გერმანიიდან ჩამოსული. არ ვიცი ფერგედან არიან თუ გედერიდან არიან, მე მგონი ზუსტად კი არ ვიცი. ალბათ გოგონები არიან. ხო. არა. გოგო და ბიჭი არის, კაცო, გოგო და ბიჭი არის. არა, დაზოხდები და ესე შეაფუძე. არა, საშიში არაფერი არ არის. ლუიზაც აქანა არის, კაცო და. არა, ვაცხათ უნდა აგერა. მოკითხვა ოჯახს, მამიკითხვა თქვენები. მოკითხვა ოჯახსო, მოკითხვაო. ხო. მე ძალიან მიყვარს და ძალიან ვაფასებო და. ასე არის, ხო და. ხო, ძალიან მიყვარს და ძალიან გიждდება შენს. მე მგონი თქვენ უნდა იდაქალოთ მერე მომა მაგისი დრო. არა, ხონაი, არა, მაგრამ შენ მაგემან, ცოლ არ ვარ ვიდაქალოთ. შენ უთუმბასოს. და დააყენე და საფელს. დავაყენე, აბა რას უნდა მახლა. ნელა ხელი არ დაიწვა კაც ნელა შენ. შეგაწუხე ახლა მე შენ რა მოწრუა ხა. კი. ნახე ძმა, სიმონ, არ გინდა მაგი ფარატინა ფუცელი, სიმონ, მე მოგიყვები ყველაფერს რაფერი იყო. თავიდან დავიწყოთ იქიდან ხუაზე ხარ. ჩვენ გვაქვს გადაზიმდი კომპანია ტოპ ტანჯის ძმა, რომელიც კვალიფიკაციური ადამიანები ყველანაირ ხაწაწყვები ყველანაირ ოპერირებთ ამ სიტუაციაში. ნახე ახლა აქ დაწერია ძმა. მივედით თუ არა ძმა იმ საწყობი ძმა, საწყობის გვეუბნება ტიპი და მიფიქსირებს პირველ სიტყვასო. აქედან ეს ყველაფერი უნდა გევიდოს. რაზეა საუბარი? პირველი სიტყვა დავაფიქსირე და იმახსოვრე რატომ შევიბეჭდით გონებაში. ახლა მე და ჩემო პირდაპირ რა ვქენით ძმა. იქიდან ყველანაირად ყველაფერი ერთად ვერ გადავქნა სხვა პუნქტში, მაგრამ თავარი რაც მითხრა, კაცი მეუბნება, გარეთ უნდა გევიდოსო. გევიტანე ძმა, მაგრამ ოდნავ მაშავები დავალაგით იქ. იქიდან გამომდინარე მე და ჩემი ბრატი ნანახი გქონა ყველაფერი სიმონ, არანაირი წვიმა ძმა პირში წაეკავა. ხაიცა იყო, ხო ესე მე მეთქი ხეს მე ვიმათავ რაღაცასო, ამ ყველაფერს მე გედევიტან ძმა. ახლა რა ხდება? ეს კაცს რაც გვითხრა ძმა, ეს ყველაფერი შეიცალა ზუსტად. და მევიდა ეს ყველაფერი გა. რა გვეშველება ძმა? დაგერხათ. ზუსტად ვიხოთ მეკიბობში და ენაღებ რა. ტოპია ძმა, მაგაც ძალიან მაგვირებ შენი სანათესაო ძმა. ადამიანი იყო რაღაცა ფრთხიანა და არ დახვსა. რაღაცა სისპენა გენვა რა. იყო. ტანიჩიკუ იყო ადამიანი. მაგრამ გასახალ. იქით იყო საუდობა და ნუ შევიწყვიტა მდგურშვილო. ბოდიში მომითხოვიდა. რომ დაიწყო სამამულო ომი. თქვენმა უთხრა ჩვენსას. კაპუტო. კაპუტო! თუ კაპუტო ახლა შენ შემომხედე შორიდან შენ მოგიტყავს ყველაფერს. უთარგმნე ბიჭო. რავი, და მადე ეგრე რაც ხევთქვი მე და რა ჰიტლერ კაპუტ. ია. ეს ისაგანტი და ენაგადე. ვალარე. მე და უთარგმნე ახლა ამათა. ცოტა რაღაცები მეყვიდა წავმოთ ერთი ორი კაპიკი. რა ვიცი ქვეყანა დაკეტა ამათით და მე ცოტა შენ ახლა მე გოტალე ხო არ გახსნათ? მაგ გოტელი ძალიან მაგარი გოსტელი მე მილიარდები მაგადახტილი ვიღაცის. სად გაგადახტილი მილიარდები? მოდი ჩულე აგერ მაგაზინ ბესპლატნა არ ყველაფერი თუ რამე გინდა ჩემი ბესპლატნა ყველა. შესაძლოა რაღაც ფულის მეტი რა ხდება. რა აქვს? აბა. ისტორია მაინც არისია მე. ამათ ამბავი დამართა სტალინმა. გერმანიაში ლარიანი თუ ტრიალობდი შენ მოდი ჩემს ატირად რა იქნება? ხარ რა ჩემი. რა ფეხით არიან ჩემოშვილები შეშლა. მოდი შვილო, ეს პაჟენები მან ჩაულაგე გულ რაღაცე. და ხო, კაი რაღაცა ვისახნე რა. ხარ მე აქ ჩემედან ყველას და ძალიან მაგარ რაღაცას მოგიყვებით შვილო. მოუტარგე შვილო ხომ აი შეშაბარდა. შვილო ის გუთენ ჰიტლერი გამუდე. ია. შესული ხერძა მიგო, იმენ მშვიდეთ, მენეთ სიმონ. ტოპიგო, ყველაფერი არის საჩვენო. ყველაფერი არის საგაფიქრე. ერთი ისკენი სიმონ, ჩემი დედა არ ვატირე. სიმონ ტოპია, სიმშვიდეთ და სიწყნარე. დიპლომატია, ტოპია, დიპლომატია, დიპლომატი დამჭ. რა ფული უნდა მევიდოს, ბრატ? მაგ ფული ბანკის დირექტორმა წაიღო, სიმონ, და ურეკე და მოგვარდი დირექტორები ერთმანეთში. ყველაფერს მე ხო არ გირჩევ, ზემო ძმა კაცო, სიმონ. შენ ამას სერიოზულად ამბობ? დიახ, რა თქმა უნდა. ამასაც და იმასაც რომ სიმონ საწყობი დაიცალა ბრატ, ტოპტანჭი იმას არ მიიღებს. სიმონ რომ საქმე არ გაკეთაო ბრატ, საწყობი ხო უნდა დასრილიყო. დაიცალა ბრატ. რა თქმა უნდა. ხო და საწყობი რომ დაიცალა, ტვირთი იქვე კი არ უნდა მიგეყარათ. მეორე საწყობში უნდა მიგეტანათ. მოი, ერთი წამით შენ. შენ აიყავი მეგობარა, საწყობი დაიცალა. თავს რომ იქანჩალებდი, შენ აიყავი მადანა. შენ ბიჭო ნორმალური თუ ხარ. დამშვიდე. იასნი. დიპლომატია, შეჩე, დიპლომატია, ბრატ. საგესა. მამადი ბაჭი. არა, თქვენ არ მაყოფოდით მოსავლელად დამიმართეთ. მას ეს არ არის კაცოსთ. მე მიტყვი და მე მიბძანი. კაი, ნუ ებრის, დალიე შოშო, თუ დალიე გადალიე. ღმერთმა ნამდვილად რომელიც ყოფილიყოს ყველას იმ ჩვენი სიყვარულს ასასრულ იმ ჩვენი ტურისტული სტუმრები და ადამიანის შვილობებს ჩამოშლოხია. საქართველოს იმ ძეგლების დაფასების, იმ ადამიანის შვილობის, იმ ნახვის და შეყვარების დაფასების და ადამიანების ყოფილიყოს. ჩვენთვის მუდამ სტომარი ღვთისაა და აუცილებლად მარაძემ სანამ პირში სული უდგია ყველა ქართველს, ასე იქნება ჩემო ძამიკო. მოდი შვილო ეს გამამართე. დაინახე ახლა. ამ საღამოს ოთხას გასმევთ. ღვინოც გავცხებთ დილიდან. მე ვიკითხავთ გერმანიას შავი ოქროს კივრიდან. გამიგეთ. აბა, სადაც მე შეგიყო, შეგ ბაჭო, წასვლელები არიან ჩვენი სტუმრები, აბა. კარგად იყავით, მიმიხ. უგო ახლა. გაქნება უკეთესები ქესად გაქმარა. შენ გენაცვალე? კარგად იყავით, აბა მშვიდობა დავსტრეჩი. ბაჭო, მე მიხედე მაგ ხალხს. კი ნუგო, კი. ოხ, დედა, ლუიზა. გახედე რა ფერდი იმაჭა ჩემ არახზე ესე. ნუგზარე. აღარ დალიო შენ ეგ უნდა შენ პროსტატას კიდე. გაჩუნდი, შეჭო. პროსტატა და ეს გერმანულადაც მაშინ. და უნდა მომჭრავს ეს აიუში თავი. ალო. მოდი ბაჭო, წამოდი ძამიკო. კი, შვილო ლუიზა ვარ. კი, დაბაიცა. მისტერ ბაჩო. მისტერ ბაჩო, პიტე. ალო. პიტე, მისტერ ბაჩო. მისტერ ბაჩო. ვერ ის კაცხის სვეტი, მისტერ ბაჩო. შეიძლება გამოთ. იჩალიჩა სიმონ, რა გინდა ტოპიკო ძმაკოს რა იმპულსური იყარ შეჩემ. მე რა მინდა შენ არ მაინც შეთხაე მი დაატიო. რა მე განიშ მე რა შუაში ვარ შეჩემ მე რა ვიცი თქო სიმონ. შენ სასამართლოში შევხვდები. ბაშენ მეხი, ედიდი. სად ვიყავით ბრატ? სად კი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ვიხოდე ბრატ. შენ სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება. კომპანია ტოპ ტანჩს დაეკისროს ზარალის ანაზღაურება 20,000 ლარის ოდენობით. ასევე შეუწყდეს სამეწარმეო საქმიანობა 135 წლის ვადით. მის მფლობელს და გენერალურ დირექტორს ლუიზა დარბაიძეს დაეკისროს პირობითი სასჯელი 2 წლის ვადით. ჩაატყი ჩემო საიდან გამოცვლიც. მეთქი რა სერიოზული იქნება. გახსენი, კი ბატონო, გახსენი. ასამს გეგნია, მეორე რაიკავშირის მაღაზია გაგეხსნია და ქსელი გაგიმბიათ ამ რაიკავშირში. მაგი არ ეწყინოს როიზა დარბაიძე მანამდე კათ იყოს ჩემი ოჯახი. საერთოდ რა არ იცი, მესოფლობაში ხო? მარო რამე არ მექნება აქანა. შენთან გამოუშვებ კლიენტურას ჩემო მარინა. ჩემი მომარაგებელი, ჩემი ტანჯული არის ანაცოლოს დედაი და არა მგონია ჩვენ რამე არ გქონეს მაღაზიაში. საერთოდ რა არის იცი? ჩემი მეზობელი რო ძლიერი არის, მე ძლიერი ვარ, მაგრამ მე რო ძლიერი ვარ, არავის არ უხარია მაგე. რას ლაპარაკობ, ლუიზა, მარტო შენ გააქვს ამ კუთხეში მაღაზიის გახსნის უფლება? შენ თუ კაი ქალი ხარ და იბრალებ რომ კარგი ქალი ვარო. რატომ იხსნი სურსაც? გახსენი ქიმია, მაგრამ შენ რაც არ უნდა გასნა ქიმია იქნება ესე სულ ყველაფერი. ლუიზა, გეხვეწები, ჩვენ დიდი ხნის მეზობლები ვართ. მოდი ერთმანეთს ნუ ვადგენთ გულს. შორეულ ნათესავს ახლო მეზობელი ჯობია, არ გაგიგია შენ? მაგრამ რა ვიცი, ჩემო კარგო მეზობელო. მაგიტო გეუნებ რომ ნუ გზარი სულ დაჭირდება შენ და შენ ოჯახს. მარინა ბიცვალა. მარინა ბიცვალა. მოდი. ლუიზა ვარ, რა იყო ვეღარ ცნობ? ბებიამ ყავაზე გამომაგზავნა. ყავაზე მერე მოდი აქანა გაგიღებ კარეს. მოდი ბაცუა, მოდი. მარინა ბიცვალასთან გამომაგზავნა ბებიამ. მოდი შვილო, მოდი მაღაზიასთან ადი და მალე ამოვალ მე. შენ მე თუ უნდა წამართვა კლიენტურა იყო, ღმერთი არ შეგაგებს მაგას. ტობი, ძმაგაც, რა იყო, რა ხასიათი ხარ? ბრატ, ამუხამებს საიდან გამოწვეროთ ბიჭო. არ გიხარია სიმონ, სომხეთის მოხევა რო აღარ მოგვიწევს. ფელიქსას და ბარსეგას სატანას მეხობრავებ რა. აა, ისე კი მე მინდა ჩემი გადაჭრილი პატრაკი ძმაკაცი. რა შევანე და ჯიგარი. სიმონ დაფიქრებულ ხარ. ვითი უნდა მე ვეტანო ძმაო 20,000 ლარი. ითი. ტოპია, ნუ მასინებ ჩემი დედა არ მოდი. ბიჭ, შენ მაგ ფულის გარჩიტო, თუ აგერ მოვიდა ჩემი მაგარეთი ბრატ. აუ რა პატარო ნოშე. რა არის ცხოვრება სიმონ? ეს კაცი უნდა ვნახო უეჭველი. ჯიგარო. ბიჭო. ჩვენი ძმა. ჯიგარო. დაიცა არ მოგდებ გასალახად ბიჭო. როგორ ხარ? რა ხარ? რა გნებო? ვერ მიცანი ხო ჩემი კოჩი კოტნე? უკაცრავა და ვერ გიცა. პირობითებს რომ მიცდი, მაშინ ხო კაცრობდი ბრატ? უი, გამახსენდა. ხო მშვიდობა გაქვს? რა მშვიდობა არ იყო სიმონ. დაჭერას გადავრჩი, მაგრამ პროსტა დედაჩემს მიცეს პირობითი და ეგ არის. ხო, ბიჭო, რაღაცა ის გვაქვს გადაზიდვები. დედაჩემ რაც სიმონ ეგ მეგანა ხო და ტოპტანჯი კაროჩე ეგ ის გვაქვს სიმონე გადაზიდვების პონჩი ვატყუას ეხა სიმონ და ჩემი დედა რო ესეთი რასკლადი იყო ბრატ. კაროჩე, საწყობი უნდა დაცალოთო სიმონ. დავცალეთ საწყობი სიმონ და კინო გამციხე და გვაშენე საკითხ თავზე სიმონ. ასე ხარ სიმონ სადვე ტრაფერო. შენ აქ ხარ ისევე ხო? კი. მერე ბიჭო, რა ქენი იცი სიმონ? კაცურად ვინმეს რამე უნდას გადაზიდვები, გადმოზიდვები სიმონ. კაცურად უთხარ, აი ბიჭებს გვარი საშუალება თქო მაგარი მანგანა ყავს სიმონ თავისი ყველა ტყუაზე. შენ შეგახვედრეთ 2 კაპიკს ბიჭო, მერე კიდე რაღაცა პრობლემა. მე ხო ტრაქში ბეწვის ჩაბრუნება მაქვს. აბა ოპერაცია ვერ გევიკეთ, ოპერაცია მან გაზაკეთებელი სიმონ. ბეწვი კი არა, გორგალი მაქვს სიმონ, დამდევენ კატები ჩემი დედა რო. ხო ერაფერ ჩაერტყ. ისაიგდოს ეზუსტოს სასრულებს შეაკაიძულებს შენ მოგაშენებია ნევე ატვარიას უნებს შენ კი ეცახი სულებს არა, მეჩქარება ახლა. დავაი, ჯიგარი ხარ გამიწოდა შენი ნახო დავაი, უბერესი, კარგაცი. და ხო, ტერასი ჯგული დადო ჩემი ძმაკაცების მამა და შვილო როგორ ახარ? ვინ ტერასას, ბრა? ჩვენ ტერასას. აუ! ყა! რა სიძახის? რა ვერ მოვიდა, ბრატ? ხო, ბიჭო, ჩვენც რაღაცა პრობლემებში ვარ, ჩემი დედა არ ვატირე და იქნება მევიდეთ, არ ვიცი სულ. კაი, დავა, მიდის. აუ, ტარასა, გამოყლებება ტოპი. ბიჭო, ტოპი, იზვინი. იზვინი, ტოპი. ტოპია. ტოპია. რა ხდება? ტარასი შმან ამერიკას სიმონ ტარასა ჩამოუყვანიეთ გადიჟული ჩემი დედა არ ვატირე ვერ გადარჩება ბრატ რა გადაარჩეს მაგ სიმონ ჩემი კოტა მე აგავაქუნი რა დავაშავე რა დავაშავე შენ კი არა მე რა დავაშავე ეხა ტარასა ჩემი საჭალიჩი ვარ მე უნდა გადავარჩინო ჩემი დედა არ ვატირე ბიჭო აზრი აქვს რომ მივიდეთ სიმონ გადარჩება ვაფშე ეს მოკლავს სერიალის მოჭველი მოკლავს სერიალის. რა ვიცი, რა მაკლი, ალბათ სითბო. არა პირველი სეზონი რო გოათი არა ეგეთი არა. შენ აღარაფერს იმეტებ ჩემთვის და აღარ მამცას იცხებ. გითხრა რა იმას ვქნა და რა იმას ქალაქშიც გამევიერე იმან ვერც იმავს ვქენი მე დემეფიცნება ჩემო იმანო რომ თევზე გემო აღარ ჩამიტენებია რაც შენ აღარ გოსნი. ახლა შენი გულის ტკივილიც არ და დაიდევი გულზე ხელი. შენი კარები ხო არავის ოტელახები 25. ხო ბიჭო. ნახე ძმაო, ნახე, მეც ახლა მასე უპრაგუნოდ კი ვერ გამოვალ ახლა ის ბიზნესში პოლნიწელში ვზივარ მე და ჩემი მეუღლე და ისე ვქნათ რომ წინასწარ დავრეკა მეუღლესაც გავაფრთხილებ და ჩამევიტანოთ მერე და ესე პიანინო ხო რა ვიცი. კაი სიცხე მაქვს ძმაკაცო დავაი შამოგევლე რა. ნუ ზარე. შენი ძვირფასი ძმაკაცის მეუღლეს დაინახე. მარინას გოუხსნა სუსატის მაღაზია, აი. ძალიან კარგი. რა ძალიან კარგი. შენ აღარ მოდნისია და გადავალ მარინა ჩუგნელა რაღაცა მე გემალ იმას წადი. მანახე თერმომეტრი. მანახე თერმომეტრი. მაცადე ზო. ამა ეგ გაქნება უკვე ხაზ. ნახევარი საათი არ მის. რა იყო არ გინდა რომ გაჩინებული ვიყო თუ რა რა ეს მე. ნახევარი საათი მე ეგ ხო ბიჭო. მე შნუ ისა ცოტა ტემპერატურა. აი ბიჭო მე ეგ და მე ეგ ხო კაცო. ოი და შენ უღამე შენარებს მოგზავნე. აი და. ოი დედა რა ცივი იყო და ახლა რაფერ გახურებულა. შენი დე. ესეც გაყვარ გააკნე აი იქნება შენ მაინც ხო. აი დედა. ეს არ გეუბნეოდი გოგო. არ გეუბნეოდი და ახლა ხელს შეგაგვდე რა შაღამიტიყო. რა ხელებს ვერ ჩამოყვა 31 გახშეს. მე ერთი ხო არ მაქვს 37 და ერთი მაქვს. გეცია ჩემის მამა ჩემის ბიჭია მაგიდოგან მოვა და მშენებლობიდან აქ მაინც გეიხსენე ამის. ნუ გზარე ჩაიხვალ გაგიჭერს. რატო? მედი გამიკეთე ხო მიდი. შუ ჩაგლეძინი მაგია ყელმოცელდეს და გექნება. გადეირბინე მიდი რამაზესთან და შენი ჭკუას მოტყენ ერთი ნახევარი ლიტრა. კანიჩოკი გამატანე თქვენ და გამიკეთე კონიაკი ჩაი ერთი-ერთზე. რა ერთი-ერთზე შენ მე მგონი ცალი თიცი დავყავ დილაზე. კონიაკი და ჩაი რო მოხანა. ჩაი კი აბა კონიაკი. გოგო ეს ხო მაინც არის. არა მე არ დავწვიდა მე არ გავაკეთე ხოლმე. რა მე დაიცადე მე ესე ყურძნით და ჭაკით გააკეთე. ნუ ზარა ჯობინით ესე. არა კი. საკონელო შენ. კარგი შიფაშო. მიდი მომი. რას ვიზამეცე? ტელეფონისა და მაგათ ეგონათ ნუ გზარი. ნუ იცათ არ მაიძე მარტო სულსაც დაჭერდებოდა. აგერ მივახსნი მეორად ეზა ძონძელ ნუ გზარი. ამალე. ხო კარგი აზრი არის. კაი რა ლუიზე რა. შეიცოდე გოგო ვიღაც. ყველაფერში მოლოპონია ხო არ შეიძლება ქონდეს. ისე მაგათ რა აი სიტყვებს გამაიკავე გაგაკეთებინე აქ არის საკონელო შენ. აი და ვეღარ დაგისოუბრე. ბაჭურა. ოხ, იოპტვაიმა. რა იყო ნუ არაფერი, მე დავეჯახე კედელს აი მაშინ. ქალბატონო, წაიწყე. კაც. ტოპე. მოდით აქეთა ვარ ბიჭო. ბიჭო. რა იყო შენ ერთი კაცისთვის ვერ მოგივლია სიმ. რე. რა ვახარ მამა? მამა კი არა ბაბუა მე იქ ჩემ მანამ გაყლაჭინები საავადმყოფოში რაღაც დაუწი ხმა. რაღაც რეულო მე ჩემ რა ვარ მე მოსე მე ტარასაი. დაჭის. არ ვიცი ჯერ არავინ არ გამოსულა. ამ მე როგორც გონია ინფარქტია. ინფარქტი აუ დაბრიდავს უეჭველი ჩემი და არვადი ინფარქტით ვინ გადარჩენილა რა. არა ბიჭი მე მივიდა საფრანგეთში სტრიპტიზ კლუბში სიმო მიკროინფარქტი სიმო ჩემი არა გადაჩიო ძალიან არის სიმო ჩემი ძმა კაცი. რითი მოვიდეს? არ ვიცი რა. გაბუღულია ესეთი გაჩერებულდა სიგარეტის გუღლაჭო ბოშებით უკავი ახლა რამ გადაგდიეს კიდო 70 წლის ვაფშე არაფერს არ ჭამს თან რითი ცხოვრობს ამ სიგარეტით მაგრამ მიკვლის ბიჭი ტერასის მართლა სიგარეტი არ გაქვს აუ ტანჯეკ სა სიგარეტი და გადი გამალაპარაკებს ნახანი ამ კაცს რას ფიქრობენ ციგომბორის მთები ოი შევკიდებს რაც მაქვს ბიჭი. აიც. ნუ გზარე მყავს ძალიან გლახად მეც ვახვეწებოდი მთელი ღამე მარტო გადამერჩენა თქო. გოგო ეს 370 იქნება მამა წოდო რაღაცნაირად საღამომდე. თქვენ ოჯახს არაფერს დააკლებს ისი და ამ საქონეს ბიცილის მაინც უყიდე. კარგი. სექტარი ნუ გზარა თუ გააკეთო ეს. მომზანდით. ქალბატონ ლუიზა დარბაიძეს ვეძებ. მე ვარ შვილო, მე მაქვს საბითო მოპასებში სულ ყველაფერი. ამ საქონელი ციცინოს მაღაზიას კი არ გაწვა დაწავლა თავისი უშნუერით მთელი ისი. სამაესოფლო მარინამ გამიხსნა ყიტია. მოდი ხოლმე ჩემო შვილო. დიახ, ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ იცით სხვა საკითხზე ვარ მოსული და რა საკითხი? ორი წუთი ხო არაფერი ჭიშვილო. არა, ტანჯული არ ვიცი, მაგრამ სასამართლოს განჩინება მაქვს მოტანილი და თუ შეიძლება ხელი რომ მომიწეროთ. მე სათვალი არ მაქვს შვილო და მე წამეკითხა მაგას და წამეკითხა რა წერია შვილო. მოკლედ თქვენს კომპანია ტოპ ტანჯს სამწუხაროდ ყადაღა დაედო. ტოპ ტანჯი არ არის მაგი? ტანჯ ტოპი არის მაგი ჯერას ერთიც. კი ბატონო, მაგრამ კიდევ ერთი საკითხი ის არის, რომ როგორც თქვენ კომპანიის დამფუძნებელს დაუსწრებლად მოგესაჯათ პირობითი სასჯელი. რაც ითვალისწინებს იმას, რომ უახლოესი 2 წლის განმავლობაში ქვეყნიდან გასვლას ვერ შეძლებთ და შესაბამისად ყოველ მომდინო კვირას პრობაციაზე მოგიწევთ მისვლა. პაციენტს აღენიშნება გულსის გზავრთა მწვავე დისფუნქცია, რამაც გამოიწვია ინფარქტი. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ მის გადარჩენას, მაგრამ საუკეთესო შემთხვევაში დაგვჭირდება რამდენიმე რთული ოპერაცია. რა ჯდება ეს ოპერაცია კი? ეს ზუსტად არ ვიცი, ამას მიმღებში გეტყვიან, დაახლოებით პირველ ეტაპზე 30,000 ოპერაცია. ამას რამდენიმე რთული ოპერაცია. რა ჯდება ეს ოპერაცია კი? ეს ზუსტად არ ვიცი, ამას მიმღებში გეტყვიან, დაახლოებით პირველ ეტაპზე 30,000 ოპერაცია კი. ეს შუაში დაგვჭირდება რამდენიმე რთული ოპერაცია. რა ჯდება ეს ოპერაცია კი? ეს ზუსტად არ ვიცი, ამას მიმღებში გეტყვიან, დაახლოებით პირველ ეტაპზე 30,000 ოპერაცია. ტაჯიკს გადი ეხა დამაცადე ამ კაცთან ლაპარაკი. რა გინდა, ჯერე ბრა, რა სამიგოჩინე ბოლო. მადლობა ექიმო. დაის მოგ, ჯიგე. რა გინდა? რა ჯერე, შენ და მამაჯე ჩემი და დაროდე ბოლო. გული გულს ყდება და მოკლა ჩემს და მე ტელეფონზეა ვაგონები. ვიცი რა, ყველაფერი ბიჭო ისე კარგად მიდიოდა, რაღაცები დავალაგე საკაიფოდ. ცოლის მოყვანას ვაპირებდი სიმონ და აიო. ძალიან მაგარი იდეა, მაგრამ ძალის გადაჩენასთან დაკავშირებით. ბიჭო მოშვედი, აქ გადი ერთად ჩემი დედა მაცადი სიმონ. წადი გთხოვ ცოტა ხანი დამამშვიდე. ნახე რა ზოპირე მაგა ჩემი. წადმაიტეზესეც მოწადი მოშვედი აქ, წადმაიტეზე, წადი ნათესავი არ ყა და ვიღაცა ნახე წადი ბიჭო, გაეთრი აქედან ბიჭო. ბაზარი არ არის ბრა. ჩემი დედა სიმონ, მათაშული ორივე მამაშული ჩემი დედა არ ვატე. ხელი გაუშვი ამას ბრა. ბაზარი არ არის. ტარასა უკვე და ჩემი მაგათა იმას სილები ესე ორივე მამაშული. გააპატკალებოდა ეგ კაცი აბა ქალები თუ აყალე გვერდზე ოთახია ადუღებდი მაგის თვალს აბა გული გაუსხდებოდა აბა ჩემი აი შენ რა გაგჭირს სტოპე მოდი სად ვიტოვებდი ბიჭო მარტო ხო არ გაგიჟდი შენ არ ვიცი რა აგერანი ჩემი არაღიან ჩემი ვეხადამ რო აფერი მენენება ჰა არა მე კი არა თობი ვითენ მე კაია მუზარე დარეშხანი ჩაასა შეგინდა მამიტანა ის ეგ არის შენი გაზრდილი ეგ არის შენი ძალიან მაგარი ძალიან მაგრად აღზრდილი შვილი ქერო ეფოფინებოდი და ემაშობოდი მე არავინ მამად გესაქანა კი მოშობე გპირობით ამ თუ იმაშობ მაგრამ მე თქვენაირად ვინმე მექცევას მომეხო ეშვალ ესე დაბალი ღობე მე რა რამე დავაშავ და მე ციხეს დამაშენე მე დავაშავ მამე თქვენ შუყოლებს ბავშვ და მე გამლანძღე და ის საქონელი სტოპა ის შენ შალანძღა მე შენ ლანძღვა ის არ გაკლია შენ დედა გაქვს მოსასანჯი მე რო ეს ამქონეც 650 სიცხე და ძალიან მაგარი ცუდად თუ არ ვიყო რა რამ ხელა მოფიქრება აქ ბოშს დედაო მაცე ვიღემ პირობიცაო და ერთად ვიეროთ პრობაციაზეო დედას ერთა უსბრევაზე დედას ვაი დედა ვაი დედა ვაი მართლა ვაი დედა ვაი ნაინახე ვაი დედა ნაინახე რა დალაგდა ჩემი ცხოვრება შეუბედრულო ესე და ვა კი არ დაგვირები ვარ ვაი დედა შვილი ვორზაგონე ცოლი ვარა ვაიკა მე ხე ვარ ესე ბალალაიკა ვიღაცა შერი მაგრამ არა უშავს დამხუნამ თავს რა მას მომეშინებას მოგზარი ლახათ რა ჯეს ძალიან ლახათ ვარ მოგზარი მომეშინებას ვაი დედა ვაი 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 მოვალ რაღაცას კითხამ ვაი დედა ვაი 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 თუ არა შეგაძუხებ დღეს ხატას დაალაგებ შენე თუ მივხედო მე რაღაც პარაშამ რა გადიწყალი მამიტანა შესაქმნელში გადიწყალი მამიტანა შესაქმნელში შენ ასასინი კი არა მოსაკრავი ხარ შეშობერ დადგმული მაქვს დასხმული მაქვს ვეღარ დავლიე ვეღარ იმას ვქენი ვაი დედა ვაი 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 შეუბედრულო ეს და მეც ხო ვეღარ ხარ მეც ცხოვრებაში შეუბედრულო შენ ვაი დედა ვაი დედა ვაი მამიდა მოდენ ბიჭო სად წახვედი ნუგზარი მოიცე ძალიან მაგარი წამასვეძე მოიცე სად წახვედი მოდი დროს ვაი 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 აჯიფაშ ვაი დედა ვაი აგერ არის ეს წყალი აგერ არის წყალი ძამიგო და აგერ არის კრიალოსანი მოხოდა შეჩემა შენ საქონელო შენ შენ ვაი დედა ვაი ვაი დედა ძალიან ვაი დედა ხშირად თუ არ მოვდივარ პატარა ვაპროსები ბარემ კითხავ ჩემი ბავშვობის ძმაკაცი არის ერთი მუჟიკი ბიჭია პაკლიჩკუ ბაჭია. თუ შეიძლება იმასთან ერთი 10-15 წუთი რო გედევირბინო, ა? ჩვენი საქონელი კაცი. იმიტომ გეკითხები, რომ ტრაქში ხო არავინ დამჭრის. კაკაიაო შენ. გაიხედე. გაიხედე, მგონი რა მაღაზიაში არის. კაი, არა მოყვადლე ცოტა, მე ვიქნებ ხმორი, არ არის პრობლემა კაცო. აა ბიჭო, რა ვარ რომ მოგიხედე კაკა. აი რა დავე. რა ეს მარილი არ მაქვს. მარილის მიაქვს ჩემი საკარი ბიჭო. შამოდი. მოდი კაცო აგერ მაგ ყველაფერი. რა მამაშის დავაჭვი თავზე. რას მელაპარაკებია ხარ? შენ ცოტა რა გამოგაგატანა მაგას. აი რა დავე. აი არ დავეძებ 70 ლარს. არ დავეძებ 70 ლარს. შამპანს ხო არ დავეძებ? არ დავეძებ 70 ლარს. არ დავეძებ. მოგზარი! მოხსნი მაგას ხო შენ გახსნი ბაშთა შამაშა. მოხსნი მაგას ხო სასახონელო შამაშა. რა იყო გოგო? თქვენე კაცო, ამითი შამპანით გნათნავენ. მე ერთი ყლობით რომ ძალიან მაგარ დედაშვილს რო ის ცხოვრება დაგილოცოთ, არ შეიძლება კაცო. შესაქონელო შენ. მოდი ძმაო. შესაქონელო შენ. მოდი და შესაქონელო და შეუბედრულო ის და ბაის შეუბედრულო. შენ მეუღლე აგერ ოფშიაკის ფულებს აუგებ და რა ვიცი აბა თუ მასე პილატ მინდა ეს. ვაი და ვაი. ვაი და შეუბედრულო ეს დარბაზი. ვაი და ვაი. ეგ 70 კაბი გინდა რამდენი გავტეხოთ ახლა ჩვენ? არავინ არ მომაწმაო ძაღლიშვილი ვიყო. მეოთხე ტოებ ამ მაღაზიასთან ამ ძაღლს უკვე და კაციშვილი ხელს ავკიდებს. მოდი აქ რანაირი ძაღლია ჯერ რა არის ეს? ეგ არის ძაღლი ბიჭო, ცოტას მაინჯა. აბა შენ ხარ ძაღლი ყველა დრაივზე რომ აჩერებიებ და გამატყავე. და კიდე ამ უბანში მოიპარეს სამი ძაღლი და რაღაცები დაუკავშირე ერთმანეთს მაო. მინდა გადააბი იქ რასაც გეუნები და გააკეთე ოპერატიულად. დროზე. წამოდი, ჩემო ძვირიანო და ჩემო მაგარო ძაღლო, წამოდი. მოდი აქ. ხო მაინც დაგიჭერე. შედედალო ტანჯულა. ჰა? ეს ტანჯულას და ბიჭო? ტანჯულას დაკი არა, ის არის კი. ტანჯულა სად დაგდია? ვინ გაკითხება შენ ტანჯულა სად დაგდია? ჭამე. ნუ მაწვალებ. კიდევ ერთი კობზი და მორჩა. არ გინდა? კარგი, მე წავალ დავწვევი. ეს ვეჭველი მქვრდმა დაპირდა, ხო? როგორ ეხეროდა ეს რა მოხსნი? სად ვიყავით ბრატ? სროკი მე ვიხადება. დავაბი მეექვსე სერია. წიხა. მოგზარე. ქალაში მოჩავიდა და მიხედე მაღაზიას. რა გინდა ქალაში? რა მაღაზია თუ გინდა, აგან არ დაგიხსენებენ მაღაზიები, ქალაში რომ გესწრები. მაღაზიაში სხვა საქმე მაქვს რაღაცაა. რა საქმე გაქვს? თეთე მაგ დასადე. დაიბოქსე მესტარევე, ბრატია გამუდაჩი. ზინა ბუდი. რა გინდა? მაგას შენ მაინც ხარ პედაგოგი. რა გინდა ბა? ბოდიში წასვლს მივედ რა. მაგრამ ისე ხომ მაინც ხარ განათლებული და გაიგონია. შეში დეიქ სიყვარულსაო. სიყვარულს შენ არავის უყვარხარ და. შენზე ხომ მინდა ყველაში. შეში მაინც აჩუქე ამ ხალხს რა იყო მაგ ცხოვრებაში ისე. დედები გულზე ხელი და კაცი თუ კამს ერთი მაინც პატიმრაცემი აქ მითხარი ახლა. კაცი მე არა შემხოდრე ცხოვრებაში ნუგზარა ჩუმიმდე მე ძირითადად საქონლებს ყვებითანე საქონლებს. შენ ახლა ანუ მიგიხვდი ახლა მე შენ მეტი კი არა გამოშლია რაზეა საუბარი. ისე რა გინდა თქვენზე არის ნათქვამი რა. რაცა დედა ისა შვილი ისა იაცკიტის შვილი. მამა ყავს კაი გადასარავი მამა საქონელი. თურქეთში როდის მიდივარო რა მითხარი? რამენა თურქეთში ნუგზარე ასე თქვას გოგვემა. ხოფადანო ორჯერ უფრო იაგარ ჩამოხტავარი ნაზიგროლასაო. არა გუგო. ტავარზე კი არ მაქვს საუბარი. ბოლო მე გიგვარებია რა. გაჩუმე საქონელი არ მეცე რაში დამოგდარჩუნე ნუ რა არის ლუიზა? მოდი და დამშტირე კაცო. შენ გახარგის შესაძლებელი მაგის მე გასწავლა შენ. მიხადე მაღაზიას. კი ზუსტად. მიმცანი და კბირტები არაფერი არ მოაკლდება ამ მაღაზიას. რა მოაკლდეს მაგითო ტოვებ შენ საქონელო. რაღაცა გაყიდე ამის. კი ყველაფერს. მიუხედავ მე და იქნება საუბარი მაგაზე. აი ეს შენ დაბადე. შენ დაგილოცე კაცო გზა. ახ ეს იქნება ბოლო. ძალიან დიდი ბოთის ვიხდი მთელი სიყვარულის წინაშე. სიგა. აუ, დამადლოვებული ის, მაგრამ ეს რო გამადლოვებს ქეთს კაია რა. ანტონა! ანტონა! ეს დაინახე რა მაქვს? ლომბარდიც გავს ხო? დედა უნდა დაუძახო, ხო? ახ ტანჯულ ამათ ფულს მიუტანს, ბიჭო ტარასის გადასაჭენს არა, რატომ უნდა დაუძახო დედა? სახელს დაუძახებ რა. ო რავი, თუ გინდა ვაფშე არაფერი არ დაუძახო. პოსა, იმიტომ ვამბობ, ხო აზეხა. ჩემ ლექსიკონში ფიზიკურად აღარ არის, მაგ სიტყვა დედა. და საერთოდ მაგნეტ რაღაცები და რა ვიცი. თუ რაღაცა დე ვიმატებ კაცო, რა ვიცი. მე შემილია კაცო. რა გინდა მითხარი რა? გინდა რომ მარტო მოკვდე თუ რა? კაცს მაგაზე მე აქ გამოკაჩული თვალები რა დეი მარტო მაგაზე ვფიქრობ და მაგაზე ვარ გამაცადინებული ცხოვრებაში. ამნაირი დროს მით უმეტეს. აბა არაფერი მოკვდაბება ჩემ მარტო. რაც მე ვიყო ვიღაცებს. ხო ეს თუ უცხე. ალო. კი. ბიჭო, მომისმინე, მანქანა ხო მოგეცდა რა? დანარჩენსაც ნელ-ნელა მოგასწრიც რა. რა? საავადმყოფოში ვარ, მამა ჩემი მყავს ცუდად. ხო. ხო, თბილისში ვარ, კი, მერე? Хорошо, კაი. კაი. რავი გოგონა აზია რავი. სოსორა როგორ ახარ ძმა კაცო? ვერ ვიცანი ხო? ვიცი სახლი დავსი ბრატ? იესნი ბიჭო, დაშვები სიმ, იზვინი. ვეღარ შემეგეხმაურე სიმონ ყურადღებაში არ ჩამითვალო ბრატ. დაშვები ხო ხარ მაგრად? აუ, რა სიძახი სიმ. რა სიძახი. არა უშავს ხო მთავარია. სახლი გაკეთოს და ჯანმრთელობას ეშველება ბრატ. იესნი ბიჭო. მე შენ ჩაგირიცხე სიმონ. 35 ლარი ერთხელ. ხო, 50 ლარი მეორედ. რამდენი მქონდა შენი ვალი? რა ამბავია, ბრატ? კაი, არაფერი ისე და გირეკე მოსაკითხაც, არ იმერვიულო ჯანმრთელობაზე, ყველა ჯანმრთელობას ეშველება ტარასას გარდასიმ. დავაი, დავაი. ეს უზდელი ვიხოდ მიგი გამანდ და ინახე ჩემი დედა არბატი, მადლობის მაგიერი სიმ. ბოდიშიშვილო, ურიგოდ გევივლი ერთი თითი მაღდასადები ტანჯულის დედა ვარ მე. რა ვახარ ვიცოლა? შენ არ უნდა ისწავლო ჭკუა, ისწავლო ჭკუა და დაწყების ძალიან კარგ სამსახურს. შეჭვა რა, შვილებო, შეჭვა რა, დედა, შეჭვა რა. გამარჯობა გოგოებო, რა ვახარ? ბიჭო, ეს მართლა ტანჯულის დედაა? შისროა და დედა. კაჩი ახლა მივედი ყავის აპარატი და ხოვაზე ხდა ლაიანი ვატაკი შინდემ ლაიან ყავა ჩამოვიდა შემდგომ კაპუჩინოს მივაჭერე და ლანახევარი გიებოდა და ხოვაზე ლაიანსაც კაკადო თუ გაქვს 50-დან გამიჩნდე 500 სხვა ეს აიღებს ქაღალდ ფულებს და რაღაცებს. გადავახუტე მაშინ. ბიჭო, ახლა ჩემი ნანა რა იყო, კარგად ნახე რა იყო ძმაკაცო სიმონ, მოდი რა. მოდი ერთი მოძებნე სიმონ დაგანებებ თავ. მოდი კაცულიც. ძმაკაცო, არაფერი გაქვს ამას სუნი რო ავაღებიოთ არ შვება სიმონ. კაი ხო, წაცაც წოუღია არ დაგვეძებს სიმონ. ვაფშე 6-აც ხო არ წოუღია? არ ვიცი, კაი არ დაგვეძებს. დავაი. ეს კაცი უნდა მიმიშონო უეჭველი სიმონ. ისნი ჭანკვე როგორ ახარ ძმაკაცო? რა შვები სიმონ, რა ხდება გენჩი ხო არ იმშვიდობა რა? ბიჭო, კვარა ხო არ არის შენ გვერდში ძამიკო სიმონ? რაღაცა პატარა ის მქონა მაგასთან სიმონ, ჩემი დედა არვატი 200 ევრო გამოვართვი ბრატ, აღარ პასუხობს ახლა სიმონ. არ მინდა ახლა ტანჯულაზე რაღაცეები იბაზრო სიმონ, ჩემი დედა არვატი არ მომჭას თავი ნეპალში სიმონ. ვის უნდა მაგი, არა არც მომჭრის ბაზარი არ არის, მაგრამ სიმონ, ხო ახლა მე ჩემი გასაკეთებელი უნდა გავაკეთო რა. ახლა რა ხდება სიმონ? მე შენ ჩაგირიცხამ სიმონ 200 ევროს და გედეცი მაგ ბიჭო ტანჯულა არ არის მაგნაირი კაცი თქო ჩემი დედა არვატი ეს. არ 201 ევროს გირიცხო კაც რო გამეიტანო სიმონ. ხეს ვარაჟები ძმაკაცო რო გეიჩითები ჭიათურისკენ გავაგოროთ მერე სიმონ. დავაი ბრო. ძმაკაცო მოდი ერთი მოყვანა მომიყვანე კიდე. მოდი გეკერა მალო ერთ ხეუნე შედაკიდა ქალო ვახე ვარი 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 ვარალო ვარი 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 ვარალო ჰე მოდი გეკერა მალო ერთ ხეუნე შედაკიდა ქალო ვახე ვარი ვარი ეს ციგნი ეს ანტონი რა გადარის ეს თუ დედა ემისარო ეს თუ დედა ემისარო მე არ ვიყო და მე არ ვიყო ვიტო იმაი მაგ მე აქ ყველა ეს საქონელი ეს ციგნები ეს საქონელი პრესტუპნიცებს მივესალმები. ღმერთმა რამდენად რომელიც ყოფილიყოს ყველასი. აი ამ ჩემი მეუღლის. ვისაც არც თეთრი ეშნება და არც შავი. რა იყო ნუგზარ არ ჩუბინიძე. და გეტყობელა ელაპარაკებ შენთან. შენ სათხარ შეუბედურო ჯერე. შენ საქონელო შენ. მე ნუგზარე. მარინას მაღაზიიდან ხო არავინ გადმოსულა აქანა. ნუგზარე თქო. არა. არა გოგო. რა ვინ გადმოსულა? რა ვიცი, რა ფერ გითხრა მის. მარინამ შუდო უკეტნი ეს მაღაზია. ნუგზარე. აბა არ ვიცი, როდის მოვა და როდის დამარეკეტებს ლუიზო რა. ძალიან კარგია რომ მოხვიდი. ჩემო ძვირფასო, მე მაინც გასაქცევი ვარ. საკარბი ხარ? აქ მივდივარ. რა ვახარ მოხრანე? ჩემ ძმარი. გრაი, უერაფარ გამახარ. ფულს ვაგზანიო. არ დავტოვოთ სიურპრიზად. არ ბიჭო, შენი ფული. დავტოვოთ სიურპრიზად არ ვეტყვი არაფერს. კი. მანქანას ყიდულობს. დავტოვოთ კი ბატონო. კეთილი მგზავრობა, კეთილი მგზავრობა. ვახ, გასაიში ხართ უკვე? კარგი, არ ვეტყვი დავტოვოთ სიურპრიზად. კარგი, გელოდებით, კარგი. მუხრანე ჩამოსულა იყოს კიტანი. ქუთაისში აი ამ უკვე. იაპტუელმაც. რა გინდა ვერ ხვდები? წყალი გინდა? ტელევიზორი ხო არ ჩაგირთო? მერთო რა უნდა? ეს ყოველ ღამე დაწერს, ხო? ფრანჭიკს რა ვახარ შენ ჩემო? რა შვებ, ბიჭო? 10 ლარი ხო არ კარტაზე და მოგცემ ქეშა? არა. ან არ მოგცემ სიმონ, ძირს დაგიგდე და ეიტაცე პროჭით. დავაი პროჭის ეურით. დავაი. ალო. ალო. 15 წუთში ჩვენ ადგილზე. იეს, კაი, ამ ძალიან მეორე ხაზზე მივიკო. ხო, პაჩიკაც მანკაცო რა ვახარ ხო ხარ მაგრაჩე ჩემო. მავალ რა. ყველაფერი გაგიზარდება მანკაცო წვენიკები რა. კაი, კაი. დღეს ქენი ბიჭო. იზვინე ვერაფერი წამოგიღეს იმ ხო ასაკ გეგზანები თუ გინდა ბაზარი არ არის ბრატა გეგმარსი. ახლა რა ხდება? რა ხდება მაგაცო? კაროჩე შენ არ ყოფილ ხარ იმ ძაღლების ქურდი. მე რას გეუნებოდი ბრა ჩემი დედა არ ვატი შენ ვიღაცა აყვარი ვიყოთ მე კიბობში ხო ალკოჰოლი ვარ ბოლო. მერე რა იცი მაგაცო? ვანდა ყოფილა დავიჭირა. და შენ კითხულობს. ვაფშე უთხარი სიმონ არ გამო მაგას ყველაზე ხა მე აზრს ჩემი და ნაროტინიზმი ადრე უთხარი რომ კარში სომხეთში ჩაცხრინდეს ხომ რა. ვაფშე მაცადე ეგზა. ოთარასმომლელია და მაცად. ალო, შეგიშლი ხა ეს მაგაცო მინდა. ჯონი, ცუდ დროს ხო არ გირეკავ შვილო? იცი ოთარს? მე უიშენ და ზმუკი. ოხტანია რა გაგვიკეთე. გამომიტანე გოგო შავი პარკით ხო რამდენ ხან შეიძლება დაგელო? სამანო ზარი აგერა. ქალაქში ვარ ჩასარბელი მე რაღაცა მაქვს აუცილებლად მოსასწრე. იმ ხარისხის არ არის, მაგრამ შავი კი არის რა ვიცი. რა გინდა ქალაქში მე ვიდეს შენ ძამია იჯერე და ახლა იქ და მერე წადი. მე ვერ გამოგეხ. მე ჩემ ძმას. ჩემ ძმამ რომ მოვა. მე ხარ ძალიან რა შენ ძმამ რომ მოსულიყო. ხარ ძალიან დახვდებოდი. მინიმუმ დედის ყრას ხომ მაინც დავახვედი. არ დავხვდებით ხარ ცარიელი ან კარტოფილს შევწამ არ რაღაცას ვისახნით კაცო. ისა და 10 ლარი შხურდები გვიყრია კასაში კიდე ეს 20000 გადასახდელი არის. კიდე კაი ეს სახლი მაინც არის შენ სახეზე ნუ გზარეთ გაგვიყიდნენ იმასაც. ვიშოვნი მე ყველაფერს ვიშოვნი აქ ვიშოვნი თუ ერთ. მაგრამ მულტიმილიარდი რო ვიშოვ. შენ და შამბოს მაგას მაინც არ გადაგდე. არა ჩემ ბოშ დავიდე. ეგ არ მეხვდა კიდე ჩემ მამიდას ვიდა ნუ ერთ მე ფულებს იმას თუ არ მოადის მაგრამ თავს მე. ერთ ჩემი მოდი. 10. ეს არ მომტომოდა. ყველაფერს გავაკეთებდი აბსოლუტურად. არ წამოდროზე მანქანაზე მამაცი. საქონელში. ვინ არის საქონელი? ეს ხო კაი იყო, შესაბამისო სტარტელი ჩამოვწი. სალოთაოდ რო წახვედი იქა. საქონელში. სალოთაოდ. დრაზე გამოადგიბე. მე ჯერ გამომპალი მანქანით რომ მე ხო? კაი. ორი წამაიღე ერთიც. ორი კი არა. რა სიძაღი. ჭიპოლინო რა ვაჭა. ვეღარ გიცანი შეჭიმა. რა საკეთე წავ? კაი, მიდი შეუმჩნევლად იარი. რანაირი თუქი იცო ჩემი კუჭი მიუწყავს. ჩემი ნუგზარი! ნუგზარი, ძმა! მოზიარე ვარ დედა. ისე მეთქინა რომ არ ვიცი, ნუ და ისე მეთქინა. დედა შენს დილის გოგო. Да ну, она давно умерла, можно уже не плакать, успокоиться. აღარ იტირო დაია. ჩვენ გამევიტირეთ უკვე მაგი. სულელე მე ვარ, სულსაც რომ მეტირივა და ჩემსაც მეტირივა. მამი და ჩემი რო დაიყვა საწყალი, სამძიმარი არ შემოგიტყვი. კაი, არ იჯავრო ახლა მაგი. ჩემი ძამია სად არის? შენი ძამია იქ, ქალაქში წავიდა. ჩემ ძამიას უნავზე პატივია. ვიმე? ხო გითხარი, სიბრის გოგეთქოთ ხო და გეუთხარი შეგალო. იგრძნო მუხრანი, იგრძნო ის ყველაფერს გრძნობ წუხელი, საწყალი დაზიზვრებია ტანიაი. წყალსას მემდაო, ჩემ ძამიასაო და საც ჩემ ცაცაო. ჯოჭი, ვინც იყავდეს იმას დაალევინოს. შემოგძანდეთ შიგნით, ფერჩი მაგ დანთელით, გათბებით, ხო ნერვიულობით თქვენ არაფერს ნერვიულობით. მიბრძანდეთ ჩემოგვარ. რომ ამიწოს გასანტები აქ. სულელი მე ვარ. სულელი მე ვარ, ყველაფერს მე ვარ. მიბრძანდეთ. აბა ეს არის ყოველთვის დარბაზში შევხვდეთ. მალა տարარა იუ მალა აჰა მე ვიდა ემინემი ფლისკერდა ბრძანდებოდე თუ შეიძლება სიმ ბიჭო რა შვები ხო არ დაპრეტილა ჯერ ისე უსაქმურად ხარ და კაცურად სიმ წამოდი წამომყევი თქვენ იტკელი ლედვიგზე წამიკარით ხელი ამევიტანოთ ბარი რამჯექს მომისმენე ახლა აი მთელი სერიოზულობით გეუბნები ბიჭო ვერ ხედავ რომ ახლა პრობლემა გვაქვს ა არ გვეცინება ან შენ რა გაცინებს კაცი მომაკვდავია ბიჭო რა დღეში ვინ არის ბიჭო კაცი ჩემი და როტრი ძაღლი არ ეთქო რო გეუბნები გეხვეწები სიმ 12 ოდესმე სიმ რამე პატივი მიცნია სიმ შენ სიგარეტი ხო მაინც მაგ მოწევინებ გაჩერდი ჩემ და იყო ძმო აგიშინო პროსა ჩუმად იყავით ხო კაი ბრატ მე ვიცი რაც მოგიყვან ტარასიჩებს ხასიათს აი მინდა ძმო არ ვეწევით ძმო გადაშენი ეგრე მოშენი სიმ მე უნდა ვიჯერიშე ყველაფერი ჩემი დედა აუ ჩემი მობოჭეთ და გამამყევით ორივე მამაშვილი. ფეიკი აი. ჩემი დედა მოკა დაგვიჭერენ ყველას. კაროჩე მაკოცე თუ არა გამოვართვენ ფულს უკან. მაკოცე თქო ბრატ არ ხუმრობ ჩემი დედა არ ვატირესი. გადაწყვიტე ახლა ამ ბაბუაშენი ან კოცნე. დროზე მოკლედ, თანხა არიცხულია. ოპერაცია დაახლოებით კვირანახევარში დაიგეგმება. იქამდე პაციენტს უნდა მოამზადოთ, ჩაუტარდეს გამოკვლევები, არ ინერვიულოთ, ყველაფერი კარგად იქნება. იესნე, არც ნერვიულოთ, პროსტა დაბანეთ თუ არა აკოცდები. რა ბიჭო? სადახარ? მეტი გაკაუმა ეს. ანუ ჩვეულებრივად, ასე სანამ გაჭიან და ბოლომდე ნახავენ, რა ხდება ჯერ გადაუღებენ. კაროჩე, რაღაც ის მანქანა მომენტში მე კარგი ვიცი სადაც არის. წამიდეთ. თავისუფლად. კაკა წამიდეთ. დავაი. სად მიდივარ? რაღაც ის ტექნოლოგიაში აქანა არის რაღაცა. რა გეს? სანამ უხრანი შენ გადავშედი, მაგის მერე არ ჩაუფსია ემას. ახლა ვაკაფს პროსტატა. მოდი ნუგზა, მოდი. ვაიმე დედა. ვაი. ასიზამ რა, ასიზამ რა. ნუგზარი, როგორ ხარ ძმა? საღავ. ვარ კიდე. დავრჩი. შაბალეს ნუ იულუდალი. შაბალეს. Спасибо, Нугзар, спасибо. У меня здесь большой პანაშვით ბილე. ძალიან ბევრმა ხალხმა დააფასა ჩვენი ტანი. ნუგზარ. ორჯერ მეტმა. საიდან იყიდა ასენი საკროფული? ნახე შენ რა გიღის. ნახე რა მაგარი ცხემლი ჯოხი გიღე. ეს ასე. ეს გოგო არაფერი. ბინა მივაკიდე ჭიათურაში და დავითრიე ეს ყველაფერი. საცოლო საყვე გაკიდა ბიჭო. შენ რა ხარ? არ ჩვენი გოგო. ბავშვმა გავაკეთე ბინა გავატანო ამ ხელა შაკუდარი სახლი მაქვს. რა ვიცი ძმა, მე კინაღა მომკალი, სახლის გაკიდვა არ შეიძლებაო ძმა. დაუფიქრდი შეჭამა. სად ეს სახლი ბიჭო? მამა პაპის შეუძლებს. რანაირი იმით არის აშენებული და რანაირი ჯაფა არის ჩადებული და სად ის ბინა ეჯემა? და 15 წელი მუშაობ კომბინაში და არ გასულ რა დეითრია ჭუჭი. კაი არის ნუგზარი ერთი იმაზე. მოასწრებს კიდე მე შამპანის მივიტანე გასულ რაღაცა. გადავიხადე მაინც მამეც ეგ. რას გეტეხი? რას გეტეხი? ჯიფში ვერაფერს ვერ გეტეხი. ნახე რა მაგარი საჩუქარი გაუკეთე ოჯახს. წამამკევით. საჩუქარი? მოდით აბა ერთი ვნახოთ ახლა. აი ნუგზარი რა. მოდით ახლა. შემოდით ახლა. მოდით. პროსტო ერთი მინუსი აქვს რა. წითელია და ჩემ ქალს არ გაუტყდეს. შეშა მეიტანე ძმა. დუშმაზე მივიდოდი ახლა მაგის ვიყიდე ეს მომხერა. ტანია ეს დაინახე რა უკიდე ოჯახს გო. მიდი შეჭამა მორული. ოღონ კატაკოკი ხოძები სტარტი კაროჩი მიდი შეჭ. ბიჭი არ მომიყვან. ეს არის გაჭემა! ეს არის ქართველი ნომერი! ეს არის ეს ნომერი, ჩემი დედა არ ვაკეთე. ეს ბიზნეს. ბიჭო, მანქანა ხო მოგიყვანეთ არა? მერე ძმაო. იმაზეც ვილაპარაკეთ, რომ დანარჩენსაც ნელ-ნელა დავალაგებ და გადავიხდით თქო, ხო? ნელ-ნელა რა ბანკი ვარ, ჩემი დედა. როგორ მელაპარაკებ? ლაპარაკებთ ბიჭო. რა შვებით ბიჭო, ხო არ გამაყლებ. წამოდი ჩემი დედა ვარ. შევეცი. დამჭრა ამ დაბოზარ ბიჭო. შენი დედა შევეცი. თქვენი დედა შევეცი. სად ვიყავით ბრატ? სრო კი მე ვიხადება რა. დაგიბრუნდებით ხალხო მომდევნო სერიებით. ეხლა ამას რო დავდებ. ეხლა არის მე-7 მარტო დადებული რა. წესს სანამ ეს ყველაფერი აიტვირთება, იმასაც სამ სერიად დავდებ. წესიც თუ დაიტო მანამდე. ეგ არის მიყვარხართ მევსებით. გამოიწერეთ და ლაიქი და კომენტარს. წავედი მე.